Mogel salme bat nika arabidis show. Arda gimelapta iseti qira iqo rom jobda sular qopeliqo. Magram arts amashi gagvimartla kartvelebs da es qira mains iqo. Ara ushavs khalkho. Erti tvets movitvinot da mere 4 tseli mogvitsebs motmena. წინასაარჩევნო პერიოდი ტრადიციულ ძალადობის ფაზაში გადავიდა, მაგალითად მარნეულში სასტიკად სემეს ჟურნალისტები, ჩვენ კატეგორიულად ვგმობთ ყოველგვარ ძალადობას, მით უმეტეს მედიის წარმომადგენლების მიმართ და სოლიდარობას უცხადებთ ჩვენს კოლეგებს. როგორც ირკვევა, ეს ძალადობა მართველი პარტიის მხარდამჭერებმა ჩაიდინეს, თუმცა ქართული ოცნება ხელს ნაციონალებისკენ იშვერს. ანუ გამოდის რომ ფაქტობრივად ოცნების ნაცემია და პოეტურად ნაცების ნაცემია. მანამდე კი მარნეულში ოპოზიციის აქტივისტ, რომელიც ბოძზე პლაკატს აკრავდა, ტირის პნევმატური თოფიდან ესროლეს. ხალხმა თქვა, თავრობა ამის ჩამდეს აუცილებლად დასჯისო. დასჯის კი არა, რომ დაინახეს როგორ მოარტყა ტირის თოფიდან და როგორ დაბზრიალდა საცოდავი აქტივისტი, ტაში დაუკრეს და პრიზად ფუმფულა დათუნია გადასცეს. გლდანში კი ნიკა მელიას, რომელიც ამომრჩეველს ხვდებოდა, კორპუსის სახურავიდან ქვები დაუშინეს. ვაი, სირცხვილი თქვენი გლდანელებო, მარნეულმა როგორ უნდა გაჯობოს? ხო ხედავთ ისინი ცივილიზებულად კისტისობს ესვნენ ობონეზე, თქვენ კიდე ქვები დარვიხართ. მელიამ, რომელსაც ქვები საბედნიეროდ ასდა, განაცხადა სნაიპერი ხომ არიყო, ზუსტად ჩემთვის რომ მოერტყა ხოტორა თავშიო და ვინმეს რომ მოხვედროდა, ხო დარჩებოდა გლდანში ერთი ამორჩევლით ნაკლებიო და ოცნება უი მაგხრივ კი არ გვიფიქრე ისედაც გვიჭირ გლდანში ხმებიო. ნურც ქვის მსროლეს დასცინებ ჩემო ნიკანორ, სნაიპერი ხომ არიყო, რო ამბობ. დიახაც, სნაიპერი, გამოცდილი ქვის სნაიპერი იდგა სახურავზე, მაგრამ კოორდინატორი რომ აჯანჯღარებდა, დროზე ესროლი არ გაკაცროსო, გაეკცა ხელი. დაგაცო. მოგლედ მელიას გლდანში იმხელა ქვა ესროლეს, დაბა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 დაბ
მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოჩნდა ბილბორდები ბიძინა ივანიშვილის გაღიმებული სახით. ვნახოთ ეს ფოტო. ხალხმა გაღიმებული პლაკატები რომ დაინახა, იკითხა: ეს თეთრი რა აქვს სახეზე ამ კაცსა და ვიღაც გამოცდილმა უხსნა, ეს კბილებია გენაცვლი ჭამისთვის გამოიყენა. ოპოზიცია ბიძინას ბილბორდების გამოჩენა სათავისო დახსნა, ისე ეშინია ოცნებას არჩევნებში დამარცხების, რომ მაშველ რგოლად ივანიშვილის პლაკატები გამოიყენესო. ეშინია აბარა, ის კი არა, ნერვიულობის გამო თვითონ ივანიშვილიც არ იღიმის თურმე ფოტოზე. ეს მერე მუშებს დაავალეს, ლოყებისკენ ვანერთი ძალიან გადაჭიმეთ. ისი არიან თურმე დაბნეულები ოცნების ოფისში, რომ ახლა მსჯელობენ, იქნება ეს არჩევნებიც როგორმე მოვიგოთ ბატონი ბიძინას პლაკატების წყალობით და შემდეგ არჩევნებზე გაუშვათ ხატებიო. არჩევნების წინ ოცნების ლიდერებმა განსაკუთრებით უმატეს 8 წლის მიღწევებით ბაქი ბუქს მამუკა მდინარაძემ თავი მოიწონა. ამ 8 წლის მანძილზე ჯერ მარტო რამდენი ქარხანა აშენდაო? ისი აშენდით თქვენ? მაგრამ საქმეც მაგაშია, რომ თქვენ აშენდით და ქარხანა არა. დინარაძე იმასაც დაგპირდა: სულ მალე ჩვენს პროგრამას ბუკლეტის სახით გამოვცემთ, სადაც დასურათებული იქნება ჩვენი მიღწევებიო. მაგას რა ჯობია?
ერთი სული მაქვს, როდის ნახავ ბუკლეტზე აგუგურებულ ქარხნებს, ფაბრიკებს, კომბინატებს. მაგრამ ვაი, თქვენი ბრალი თუ რომელიმე ქარხნის ფოტოზე შავი კვამლი ამოდის და ბუნების ფოტოს წამლავს. მორიგი ვიდეო მიმართვა, გავრცელა და კიდევ ერთხელ დაგმოძღვრა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. ერთად თუ დავდგებით, კორუფციას დავამარცხებ და ყველა ქართველი იქნება მდიდარიო. აი, მან დავიღუპეთ ზუსტად ბატონო მიშა. ჩვენ ერთმა მდიდარმა რა გვიქნა და 4 მილიონი მდიდარი ხო დავანგრევთ და დამკვეყარა. ისე ამ კაცის ვიდეოებს რო ვაკვირდები ხან მთაშია, ხან ტბის პირას, ხან მინდორში, ხან ყანაში, მე მგონი ამას მარტო საქართველოში კი არა, კიევშიც არ უშვებო. ხალხი არა ხარკოცო, შემოუშვათ სააკაშვილი საქართველოში. უხერხულია ბოლო-ბოლო გადაჯეგა მთელი უკრაინა. ნაციონალურ მოძრაობას შემოუერთდა ცნობილი პოლიტიკური ონკოლოგი აჭარიდან მურმან დუმბაძე. ნახოთ ეს ვიდეო. მე ლოცავ, ხე ხო წყევლი, მე წყევლა არ ვიცი, არასწორდეს არ დამწყევლია. არ შეახალი მაცხენახე. მე არ ვიცი წყევლა, მე ვიცი ლოცვა. მე ლოცვა ვიცი, ლოცვა. გაუმარჯოს თქვენს მარჯვენას და გაუმარჯოს თქვენს მარცხენას ვიცხუც მოხაზა. ხალხმა კითხა, შენ ისარახარ 2012-ში ხუთიანის შემოხაზვაზე რო იწევლებოდიო? და დუმბაძემ რა კარგი მახსოვრობა ქონია თქვენი გუბა დავდგი. ქართულ ოცნებასთან გადამწყვეტი ბრძოლისთვის ემზადება ევროპული საქართველოც, ხოშტარია ვაკიდან დაარტყამს, უგულავა ზუგდიდიდან შემოუტევს, ბოკერია ფოთიდან, წერეთელი ზესტაფონიდან და დავით ბაქრაძე ჩემი სტუდიიდან. დღეს სტუმრად ყავს და ისე ალესილი რომ ვერ ვაჩერებ კულისებში, მესინია ნამოსახლარს არ დაამსგავსო საქაურობა. კიდევ ერთი საარჩევნო სიურპრიზი შალვა ნათელაშვილმა განაცხადა. მე მზად ვარ საქართველოს პრემიერ-მინისტრობა ვიტვირთო. გიროცავთ ხალხო. საქმე ნახევრად მოგვარებულია. ნათელაშვილი მზადა პრემიერ-მინისტრობა იტვირთოს. ახლა მთავარია პრემიერ-მინისტრობა თუ არის მზად ნათელაშვილი იტვირთოს. სტრატეგი აღმაშენებლის ლიდერი გიორგი ვაშაძე კახეთს ეწვია და გლეხობას რთველში დაეხმარა. ვნახოთ ეს ვიდეოც. როგორი მონდომებით წურავს ყურძენს გიორგი. ვიდეოში კიდე არ ჩასწორენ ფეხის თითები, სულ ასიაკეთებს. მოკლედ ყველაფერს ასწრებს ეს ბიჭი რა. სადარ დარბის არჩევნების მოსაგებად. აგერ გლეხს ყურძენი დააწურინა. მერე მრავალშვილიანი ოჯახი მოინახულა. ბავშვ ფაფაზე სული შეუბერა და გაუგრილა. იქ პენსიონერს თხილი თავისი კბილებით გაუტეხა. მერე ტაქსის ძღოს ფული გადაუხადა და არ წაყვა. და რა ვიცი კიდე. გეუბნებით რა. გეუბნებით, ეს კაც იმდეს იზამსრობს არჩევნების წინა დღეს კორონას ვაქცინასაც დადებს. დაიწყო რთველი 2020. თავრობამ წინანდალში რთველზე უცხოელი ელჩები დაპატიჟა. დიპლომატები დატკვნენ ყურძნის უნიკალური ჯიშებით, ბადაგით, ღვინით, ქართული სუფრით, ბუნებით და მთავრობას უთხრეს. ასეთი 64-ავით ქვეყანა გაგვდ. თქვენ მაინც ვერ უვლით და მოდი ჩვენ მოგყიდეთ. ჩვენ მივხედავთ. და მთავრობამ თქვენ რა გითხარით? სად იყავით აქამდე? გაყიდულია უკვე. ეს დარეკე ცოტა ადრე ხო შეიძლება. ახლა სასარგებლო რჩევა ჩემს მაყურებელს. ფული თუ გაქვთ სახლში, ეცადეთ 100-თან ახლოს არ დადოთ. ისია ლარის კურსის ერთხვენილი რომ შეიძლება თავი დაიწოს. თუმცა პრემიერმა გიორგი გახარიამ დაგვამშვიდა. ლარის ზედმეტად გაუფასურებულია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მდგომარეობის გამოსწორებაო.
ხალხმა უთხრა, მე გამოასწორეთ რაღაც ელოდებითო და კახარია გვაცადეთ, ბატონო, ერთი თვე მოვალთ ხელისუფლებაში და გამოასწორებთ. აბა რას თუ არ მოვიდა. ლარის ზუსტი კურსი არ ვიცი რამდენია, მაგრამ ბანკში რომ შევედი ფულის გამოსატანად, ბანკომატი კედლისკენ შებურნებული დამხვდა და ფული წასე მომაწვა და გამომართვით შეტოვიჩ. ვერ მიყურებდა თვალებში. მოკლედ ისია ლარი დაჩაჩანაკებული, რომ ამ ხუმრობის დამთავრებაც არ მინდა, არ მიიღირს. ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებს ჯგუფი ფრენსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით.